გურის ფრენბურთის გუნდმა ამხანაგურ მაჩს უმასპინძლა. ოზურგეთის სპორტის სასახლეში ერთმანეთს გურიისა და უკრაინის გუნდები დაუპირისპირდნენ. დაწყებამდე დარბაზში ორივე ქვეყნის ჰიმნები დაიკრა და სპორტსმენები პატრიოტული განწყობით დაიმუხტნენ. თამაში დაძაბულად და საინტერესოდ წარიმართა. მიუხედავად ასაკობრივი სხვაობისა და უკრაინელთა მეტი გამოცდილებისა, გურულმა ახალგაზრდებმა მოწინააღმდეგეს გმირსეული პაექრობა გაუწიეს. თამაში 4-3 უკრაინელთა გამარჯვებით დასრულდა. უნდა ითქვას ისიც, რომ ხსენებული მატჩი ერთგვარი მოსამზადებელი ტურნირი იყო პირველი ლიგის თამაშებისთვის, რომელსაც გურიის გუნდი დეკემბრის თვეში გამართავს. ამხანაგური მატჩის ორგანიზება გურიის ფრენბურთის ფედერაცია და ოზურგეთის სპორტულ გამაჯანსაღებელ დაწესებულებათა გაერთიანება მოახდინეს. დღეს არის ამხანაგურის საერთაშორისო მატჩი უკრაინისა და გურიის გუნდებს შორის. ეს მატჩი ემსახურება როგორც მეგობრობის განვითარებას, ისევე ჩვენი გუნდის მოსამზადებელ პერიოდს. ეს მოსამზადებელ პერიოდი იმისთვის არის საჭირო, 4 დეკემბერს პირველი ლიგის თამაში გვაქვს საქართველოს პირველობაში. აუცილებელია ესეთი მატჩები. რაც თავარია, პერსპექტიული გუნდია ჩვენი, ერთწლიანი და ორწლიანი ბავშვები ყავს, რომლებიც მართლაც საკმაოდ მომუმართეს დონეს და ამიტომ მინდა, რომ საერთაშორისო დონის შეხვედრა ჩავატაროთ ჩვენ და უკრაინელებს შორის. უკრაინის ნაკრების რამოდენიმე წევრი არის ჩამოსული ჩვენთვის. ძალიან მნიშვნელოვანი ეს თამაში, რადგან დეკემბერში პირველი ლიგა გვაქვს და ვიმზადებით მაგისთვის, რაც შეგვიძლია ამხანაგური თამაშებით, რომ მეტი გავაკეთოთ და ნაუ მადლობა სულთან ამბიცებს, შესანიშნავი თამაში იქნება, დარწმუნებული ვარ. ჩვენ უკრაინელები ვართ, სადაც ახლა ომია. დღეს სტუმართმოყვარე საქართველოში ვართ. მთელი გულწრფელობით ვამბობ, რომ საქართველო უკრაინის მეგობარი ქვეყანაა და ჩვენ ქართველებმა გულღიად მიგვიღეს. მე ვარ სპორტის ოსტატი ფრენბურთში. ამ ეტაპზე ბათუმის გუნდში ვარჩიშობ. მინა მადლობა გადაუხადოს სერგო რობაქიძეს მოწვევისთვის და მასპინძლობისთვის. ჩვენ ბათუმშიც ჰქონდა თამაშის შესაძლებლობა ვეტერანების ტურნირზე. ჩემი გადმოსახედიდან და გამოცდილებიდან შემიძლია ვთქვა, რომ ქართულ ახალგაზრდებს აქვს დიდი პოტენცია. მაგალითად, რასაც უყურებს ოზურგეთსა და გურიას, ძალიან კარგი მოთამაშეები ხართ. მათ ჯერ კიდევ ყველაფერი წინ აქვთ. საჭიროა ვარჯიში და მომზადება. უნდა იშრომონ და შრომით და დისციპლინით მიაღწევენ შედეგს.